სატრანსპორტო მიმართულებით სტარტაპების განვითარების ხელშეწყობის კომპანია Future Laboratory მასშტაბური პროექტი დაიწყო. პროგრამა საავტომობილო ინოვაციებზე მომუშავე სტარტაპერებს აერთიანებს და მისცემს შანსს საკუთარი იდეა რეალურ ბიზნესად აქციოს. პროექტის ფარგლებში ინოვაციური იდეის მქონე გუნდებს შესაძლებლობა ექნებათ მიიღონ მონაწილეობა სამთვიან სააქსელერაციო პროგრამაში. უფრო დაწვრილებით, რას ითვალისწინებს ეს პროექტი, ვის შეუძლია მონაწილეობა, რა შანსია ეს სატრანსპორტო სფეროთი დაინტერესებული პირებისთვის. ყველაფერს ახლა გვეტყვი ჩვენი სტუმარი ირაკლი ქაშიბაძე, Future Laboratory-ის დამფუძნებელი. მივესალმებით ირაკლი. დიოშიდობისა ირაკლი. პრინციპში კითხვები უკვე დავსვიმე, ხო? რამდენიმე კითხვი დავიწყოთ პროექტის შესახებ, აგვხსენით კარგად ეს პროექტი ვის დაინტერესებს, რატომ დაინტერესებს და ასე შემდეგ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დღეს ყველანი ჩვენ ვიყენებთ მობილურ აპლიკაციებს ტაქსის გამოსაძახებლად, ინტერნეტით ვყიდულობთ მანქანებს, ყიდით მანქანებს. პოპულარული ხდება ელექტროტრანსპორტი, ანუ ჩვენი ამოცანა არის, რომ კომპანია Future Laboratory-ის, რომ საქართველოში მეტი მსგავსი ინოვაციური სტარტაპი გაჩნდეს და ეს სტარტაპი მუშაობდეს არამხოლოდ ლოკალურ ბაზარზე, არამედ გაჩნდეს ინოვაციური პროექტები, მათ შორის წარმოების მიმართულებით, ელექტრომანქანების საქართველოში გაჩნდეს ავტონომიურ ტრანსპორტის მიმართულებით მომუშავე სტარტაპები და ასევე ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე გამახვილებული ყურადღება, როგორც არის უსაფრთხოება, ეკოლოგია და ასე შემდეგ. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ იწყება კონკურსის და პროგრამა სტარტაპ დრაივი საქართველოში საავტომობილო მიმართულების ლიდერის ხარდაჭერით, ეგეთა მოტორსი არის ამ კონკურსის და ზოგადად პროგრამის ხარდაჭერი. საბოლოო ჯამში ჩვენ გვინდა მივიღოთ ამ პროექტით რა გინდათ რომ მიიღოთ, კი ბატონო? ჩვენ გინდა რომ გაჩნდეს ინოვაციური პროექტები, ინოვაციური სტარტაპები, რომლებიც როგორც საქართველოს ბაზარზე წარმოადგენენ ახალ პროექტებს, რომლებიც გაადვილებს ჩვენს ცხოვრებას, გახდის საავტომობილო გადაადგილებას უფრო უსაფრთხოს, შექმნიან ისეთ პროდუქტებს და კონკრეტულ სერვისებს, რომლებიც საერთაშორისო ბაზარზე იქნება. ანუ მოდით მაყურებელს დავხსნათ. მე მაგალითად, რომელიც ახლა ეკრანთან ვზივარ და თქვენ გიყურებთ და გისმენთ, მე დავჯდები დღეს აღამოს და უნდა დავწერო პროექტი, ინოვაციური პროექტი. ხო, ვიღაც, ხო, ვისაც ხო შეუძლია ეს. მოდი დავხსნათ, ვის შეუძლია და რა კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილოს. კი, ანუ ყველას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა, თუ აქვს იდეა სატრანსპორტო ინოვაციების მიმართულებით, მაგალითად, აქვს სურვილი შექმნას გარკვეული ტიპის აპლიკაცია, რომელიც გაადვილებს იგივე ყიდვა გაყიდვის პროცესს. ან გახდის საავტომობილო გადაადგილებას უფრო. ანუ ბაზარზე არის ხო მსგავსი კომპანია, ბევრი კომპანია მოქმედებს ბაზარზე მსგავსი. ანუ ახ თქვენ ახლებს აძლევთ ხო შანს ჩაერთონ ამ პროცესში? ეს არის სრულიად ახალი განახლებული პროდუქტების შესაქმნელად მიმართული კონკურსი. ანუ მანქანა კი არ უნდა გამოიგონოს, უნდა გამოიგონოს აპლიკაცია, რომლითაც მანქანასთან რაღაც კაბმა ექნება. მათ შორის შეიძლება მანქანას გამოიგონოს, შეიძლება რაღაცა სერვისი გამოიგონოს გლობალური კომპანიების, მაგრამ შეიძლება გააკეთოს რაღაცა, რაც Tesla იყიდის მომავალში. დაი მაგის გაკეთებას ვაპირებდი მე და დამბლოკეს წეღან ხომ ხედავ. საპრიზო ფონდი რა ხო? პროგრამა არის საკმაოდ საინტერესო, ანუ გულისხმობს როგორც დაწყებით ეტაპზე მხარდაჭერას, ანუ პროტოტიპირების ეტაპზე ფინანსურ მხარდაჭერას და საბოლოო ჯამში სტარტაპებს ექნებათ წვდომა 200,000-იან საინვესტიციო ფონდთან, 200,000-ლარიან საინვესტიციო ფონდთან და მსგავსი ციკლები განმეორდება რამოდენიმეჯერ, რომ უფრო მეტი სტარტაპი გაჩნდეს სატრანსპორტო ინოვაციების მიმართულებით. ანუ მეტი როგორც ლოკალურ, ასევე გლობალურ ბაზარზე მომუშავე. ანუ რაც მეტი ადამიანი და მეტი ინიციატივა შემოა თქვენთან, უკეთესია. შეზღუდვა არ არის ხო რაოდენობის მხრივ? არა, შეზღუდვა არ არის. ანუ სტარტაპ დრაივ G-ზე შეუძლიათ შევიდნენ, ნახონ პირობები, დარეგისტრირდნენ 15 იანვრამდე მიმდინარეობს რეგისტრაცია სტარტაპების და შემდგომ იწყება უკვე პროექტი მხარდაჭერის. ვინ არიან შემფასებლები შემოტანილი პროექტების? შემფასებლების გარდა ძალიან მნიშვნელოვანი ექსპერტები მიიღებენ მონაწილეობას, ანუ საერთაშორისო ლოკალური ექსპერტები, მენტორები დაეხმარებიან სტარტაპებს, რომ უფრო ეფექტურად განავითარონ თავისი პროექტები და სამი თვის განმავლობაში მიმდინარეობს ეს ყველაფერი, ანუ როდესაც გადავლენ უკვე იდეის ეტაპიდან სრულ. აი შემდეგ რა ხდება, თუ ეხმარებით მათ ტექნიკურად, თქვენგან რა ბენეფიტი ექნება გარდა იმისა, რომ მიიღებენ ამ სერიოზულ, ვთქვათ, საპრიზო ფონდით დასაჩუქრდებიან? საკმაოდ დიდი გამოსილება აქვს მომავლის ლაბორატორიის სტარტაპების აქსელერაციის მიმართულებით. გარდა ამისა, მოხდება კომპანია Teleimedi LLC-ის ხრიდან ექსპერტიზის კუთხით მხარდაჭერა. გვეხმარება ასევე GTA პროცესში, ანუ აპარატურასთან და ექსპერტიზასთან მოხდება წვდომა
და როგორც ვახსენე უკვე სატრანსპორტო მიმართულებით ლიდერი ექსპერტების მენტორების ჩართვა მოხდება, რომ ეს სტარტაპები გახდნენ უფრო ესე ვთქვათ უფრო მნიშვნელოვანი და უფრო პრაქტიკულები და ბაზარზე დაიმკვიდრო თავები. პრაქტიკულები გახდნენ საერთაშორისო. როდი შემოვიტანოთ ჩემი პროექტი? დღეიდან უკვე შეგვიძლია დაიწყოთ. კარგი. 15 იანვრამდე კიდევ ერთხელ გითხრათ, სად ხდება რეგისტრაცია? Startup Drive G არის უკვე მუშაობს პროექტი. საიტი მისამართი. შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ როგორც ინდივიდუალურ პიროვნებას, ასე თუ არის გუნდი ან კომპანია. და ეს არის რამოდენიმე მიმართულება, ეს არის როგორც დრონები, ეს უსაფრთხო ტრანსპორტი, ელექტროტრანსპორტი, თვითმართვადი მანქანები და ასე შემდეგ. ისაც გადაადგილდება. კი. თუ ამ მიმართულებით აქვს ადამიანს ან ჯგუფს იდეა, ჩვენ განახორციელებთ მის მხარდაჭერას და შემდგომ უკვე კონკურენტულ არიან სტარტაპად გადაქცევაში. როდის თავდება განაცხადების მიღება, კონკურსში მონაწილეობა როდის იხურება? 15 იანვრამდე შეუძლია რომ შემოიტანოს, შემდგომ უკვე 4 თვის განმავლობაში იწყება მათი მხარდაჭერა თანხების გადაცემა პროტოტიპირებისთვის და საბოლოო ჯამში 200,000-იან 200,000 ლარიან ფონდთან დაშვება მოხდება. კი ბატონო, მე როდესაც ეს ყველაფერი დამთავრდება და ინოვაციური სიახლეები გექნებათ, კიდევ მოდით ჩვენთან. კი ბატონო, ირაკლი ქაშიბაძე იყო ჩვენთან სტუმრად, ასე რომ გამოიყენეთ ეს შანსი და მიიღეთ კონკურსში მონაწილეობა.